ჩეკაპის ჩატარება ჩემთვის ავტომატურად ნიშნავს, რომ მოვდივარ თოდუას კლინიკაში. ცოტა ხნის წინ ნახე ახალი კამპანია და გამახსენდა, რომ ჩასატარებელი მქონდა გამოკვლევები და მოვედი ცენტრალურ ფილიაში. ჩეკაპის სივრცის სტუმარი სამივე ლოკაციაზე ყოფილ ვარ, როგორც ვერაზე, ასევე დიღომში. განსაკუთრებულად მომეწონა ცენტრალური ფილიალის განახლებული გარემო. როგორც აღმოვაჩინე, გაკეთდა სამედიცინო კალკულატორები. ჩეკაპის საიტზე მისი შევსება თქვენ შეგიძლიათ. საკმაოდ მარტივია და თუნდაც პრევენციული კვლევების დაგეგმვისას შემიძლია გავიგო, რას უნდა მივაქციო უფრო მეტად ყურადღება. თოდუას კლინიკაში ყოველწლიურად ვიტარებ ხოლმე ლაბორატორიულ კვლევებს, რომელსაც ვენდობი და როცა ყველაფერი წესრიგშია, შესაბამისად გეგმავ სპორტულ მიმართულებით აქტივობასაც. ასევე ვიტარებ ხოლმე მაღალტექნოლოგიურ კვლევებს, რაც ჩეკაპის პერსონალურ მენეჯერთან ერთად ჩემი ორგანიზმის შესახებ სრულყოფილი სურათის შექმნაში მეხმარება. ძალიან მომწონს, რომ ყველა პასუხი და რეკომენდაციების ნახვა მარტივად უკვე შემიძლია თოდუას კლინიკის ახალ აპლიკაციაში. ჩემი კვლევების პროცესი დასრულდა და ყველაფერმა ჩაიარა კომფორტულად და სწრაფად და რაც მთავარია, აქედან მივდივარ ძალიან მშვიდად.